ვაგრძელებ ფულიშონა ეს GTA 5-დან. მოკლედ რა, სიჯი გაქცეულია როგორც ჩანს კონსოლიდან, იმიტომ რომ სასახლეში არავინ არ იყო. და ეხლა რაც შეიძლება მალე უნდა ჩავიდეთ ქალაქში და იქ უნდა გავაგრძელო CG-ს ებნა. ვახ, ბიჭო, მეტად წასულია ქალაქიდან, ესე კონსოლსაც გადაუფრინოთ, აბა ერთი. ქალაქიდან თუ კონსოლიდან ბიჭო? ხო, ანუ კონსოლიდან ამერია რა. პრინციპში კი არ ვიცი, თუ იქნება არც არის საერთოდ CG კონსოლიდან წასული და დავალაგოთ ეს თუ ავიყვანთ 10,000 ლაიქს და დაეჭერეთ და აბა წითელ subscribe ღილაკ. აბა ხალხო. ყიდულობ ლორენს? ლორენცის ფასდაკლების სკრინები წინაზე კი ამოვანათე, მაგრამ აი აგერ ესეც არის, დასკრინეთ და ლორენცის ყიდვას როცა გადაწყვეტ ნიკორას მაღაზიებში, ეს კოდი დაასკანერებინეთ მოლარეს, რომ გააკეთოს მომენტალურად 30%-იანი ფასდაკლება. კაი, აბა ვნახოთ ერთი აქ, ბიჭო, დაბლა იყურე კარგად. ყოველ შემთხვევაში შეიძლება სანმე იგდოს, რა ვიცი, რას გაიგებ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ სანმე დაგდებულს არ ვნახავთ. არა, აქ ეჭეჭები არსად არა. აუ, ესეც ფინავ კიდე ძალიან ჩქარია რა, უბედურებაა თო, ცოტა ნელი მაინც იყოს ეს, არ მომწონს ესე. არა, ჯერჯერობით აქეთ არაფერი არ არის. აი კოშკურასთან ახი აბა. ესე კოშკურასთან ლოგიკურია რომ იყოს, მაგრამ არა, არც აქ არ არის. კაი რა სიჯი გეხვეწები რა, ეხა აქედან რითი გახვიდოდი შენ ვერტფრენს ჩამოგიგდებდნენ უეჭველი ესენი, მაგრამ რა ვიცი ბიჭო, არსად არ ჩანს ვაფშე რა. ნახე რა დაახლოებით სასახლეა. ვახ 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 ვახ, ამის აქ დავეშვი ფრთხილად. არა, არა, იმენ არსად არ ჩანს საერთოდ. გატეხა ბიჭო, ანუ წავიდა ქალაქში დავიჯერო. ბიჭო, ის არ გამოგვივიდეს რომ. ერთ წამი, ერთ წამი, ერთ წამი. ხო, ანუ ის არ გამოგვივიდეს რომ სიჯი აქ იყოს კუნძულზე და ქალაქში წავიდეთ და რა მოგვიჭირდეს და მერე მოკვდეს რო. მაგრამ ქალაქში ჩავიდეთ, ქალაქში სად უნდა ვეძებოთ? აუ ბიჭო, მე გადავი უფრო გართულდა და საქმე არ ჯობდა ეხლა რომ სიჯი აქედან ჩვენ გამოგვეყვანა? აბა ბიჭო, გამოგვიყვანა, წავყვანეთ მაინც ახლა. არა, ჯერჯერობით აქეთ არაფერი არ არის და ეგ არა, კაი, აუფრინდეთ. რა ვქნეთ, გაუფრინდეთ ქალაქისკენ? წავიდეთ, მაგრამ რა ვიცი, სად ვეძებოთო? არ ვიცი, არ ვიცი რა, წავიდეთ ქალაქისკენ და რამე იქნება ალბათ მერე რა. ამ ტანკერზე ხო არ ავიდოდა აქვე თუ? ამ ტანკერზე აქ არ ამგონია სიჯი ასულიყო, რავი ეს დაზურვის და რავი სამხედრო ტანკერი არის და არ გარისკავდა მაგდენს. აუ, ჩემი სიჯი ეს რა ქენითო, სადაც წახვედი ჩემი. მაგრამ კაია რომ თვითონვე გაართო თავი და გაიქცა აქედან რა, ანუ ჯანზი არის როგორც ჩანს. იმედია მაქვს გაიქცა და არ მოკვდა. კაი ბიჭო, კაცი, კაცი რა, მოკვდა რა, რა ტოროლა კიდე რა. აი იცი რაღაც კატერი მედის თო. სად აბა ვერ ხედავ? აი რადარზეც გვიჩვენებს შენ აქ წინ მოძრაო ობიექტს. სად ძმა ვერ ხედავ, რადარზე ვხედავ რაღაცას კატერია თუ რა არის ეს არ ვიცი, მაგრამ აქ წინ არაფერი არ ჩანს. ბიჭო, წინ არის რაღაცა, მედი აბა ერთი კატერი მოძრავი ობიექტი. ვახ ვახ ვახ, ლამის დავუშვი აქ ერთი წამი. რავი მე ჩვეულებრივ ვიღაც მეთევზე იქნება ალბათ. ისევ სიჯია ბიჭო არცეული. კაი, მაშინ შემოვუაროთ აბა კრუგი დავარტყათ. აქედან როგორც ესეთი არ ჩანს მოვა არავინ. ისვენებდა ვიღაც. ზაფხული დადგა და CS:GO ფასზე რა თქმა უნდა გავლდება ძალიან მაგარი ფასდაკლება თითქმის ყველა кейსზე, ამიტომ ვისაც case opening-ი გიყვართ და გინდათ counter-ის საუკეთესო სკინები, შედით ამ საიტზე, გახსენით кейსები და მიიღეთ ყველაზე მაგარი სკინები ყველაზე მაგარ ფასად. წამოწოლელი იყო მგონი ზედ ვიღაც ამ კატერზე, აბა დავარტყათ ერთი კრუგი. აუ, წყალზე დაჯდომა მაინც შეეძლოს ამ ვერტფრენს თო. და ძალიან ცუდი ვერტფრენია, რაღაც უაზრო დაფრინავს. აჰა, მედი კარგად მოუხიოთ. მიდი და ერთი ძალიან ახლოდან გადაუფრინოთ, აბა ცოტას კი შევაშინებთ, მაგრამ აუ ბიჭო, იმენა რა. ბიჭო, სიჯი არ იყოს თო ვიღაცა წევს შიგნით. ვიღაც წევს შიგნით და რა მართლა სიჯი არ იყოს, რომელიც გათიშულია შიგნით ან რაღაც, მაგრამ რაღა გააჩერებდა, თორემ რამე ისეთ დიდ ტანკერამდე მივიდოდა ალბათ იქ და იქ გააჩერებდა რომ ვიღაც ზეპოვა. მიდი, კიდე დავკრუგოთ, მიდი ძმა, მიდი. კაი, ვსო აქ უნდა შევაჩეროთ ეხლა და დავაკვირდეთ კარგად. მიდი აბა, მიდი. მიდი ძმა, არ დავეტაკოთ პროსტა. ვახ. ახ, ბიჭო, გადმო. Big G. Big G. Big G. ბიჭო, მეღადავები? Big გადმო ბიჭო, გადმო, აუ ვეღარ ვეწევი ამას. გადმო ბიჭო. რატო არ გადმოვიდა ვინმე ამიხსნის? Big G ეხა რატო არ გადმოვიდა ტო? აა, მოდის. ოდი. შენ რა გითხარი ბიჭო, შენ რა გითხარი, რა გული გამიხეთქა ეხლა ტიპმა ტო? მეთქი ესეც დაუკარგეთქო და ნახე გადამოვიდა. აი ეგრე ბიჭო, კიდე კაი Black Mamba არასდროს ნებდება და ვახე ხა ვიღაცა მეთევზის გამო ჩამოგვივარ და თვითფრინავი რა. საჯან დაბაში ჩავსვლა ჩვენ კიდე დაბლა რა იყო ამდენი ვიარეთ, კიდე კაი სტამინა კაი მაქვს. Big G. აქ უნდა მოვიდეთ ეს Big G. ახ ჩემი ხვედი ამეჭედა და ვეღარ გადმოვდიოდი ტოქში. აუ გადავში რა. რა ხვედი გაგეჭედა ბიჭო, გიჟი ხო არ ხარ, ეგრევე რატო არ გადმოხვედი თო? რავი რა გავაკეთე რა. კაი, წამო იმ კატერამდე მივიდეთ, ნახე სანამდე წამოსულ ვარ ჩემი. აუ გადარჩი ისე მაგარი. გადარჩი ხო, თორე აქ მერე ვინ იყო შენი ამომყვანი მაქიდან. ხო არ გადავ იმენა, ეს ძალიან სერიოზული მომენტი იყო ეხლა. აი, აბა ერთი ვნახოთ აქ ვინ არის. გამარჯობათ. გამარჯობა. ჰე. ბიჭო, Big G. ვინ არის? CG თო. CG. ზვიგენი მოვიდა. ვაიმე, ბიჭო, ზვიგენი ამოდი ერთ წამი. CG აქ არის, ამოდი ზვიგენი არის მაგერტო. სად არის ზვიგენი? შენ უკან ბიჭო ერთ წამი. ეს ის ვაჟა ხო არ არის? ბიჭო, ამოეხა დროზე თო ზვიგენია აქ. ბიჭებო, დროზე წამიყვანეთ. თქვენ გენაცვალეთ რამდენი ხანი არ მინდა ის რა. ბიჭო, ზვიგენი არ დაგეტეკოს, ამოდი დროზე. ბიჭო. ვაიმე. აუ, ბიჭო, ზვიგენი მოვიდა. ვაიმე. ვახ, ჩემი. Big G, აუ. რა მოდივარ ბიჭო, მანდ ვერა დავიღალე ძალიან. კაი, ერთ წამი. სო, ეგ არის წესის უკვე უნდა გასუხარებულიყო. მოდი შენი ბებრო გავახოვე, შენ დიდაბიჭების დახუტვა. CG თო. ბრტყილა ბიჭო, ბრტყილა გიზეს ყველაფერი. ოკო რა ხარ რა შვებით. CG თო, როგორი შესული ხარ? გაზიებული ვარ ხო, ყმაში და რაღაცეებში მაგაწამებაში ვიყავდი ბიჭო, კიდე კაი აქ მოხვედით ეხა ენერგია ვაფშე არ მქონდა რომ დაგინახეთ, პროსტა მოვიხოდე რა. დავაი, დაჯერი წამი, Big G ამ დროზე. საიდან მომაგენით კაცურა? ბიჭო, რა ვიცი, კუნძულზე ვიყავით, იქ ჩავედით რა, რავი, ნუ კაროჩე ძალიან დიდი ამბებია რა, კუნძულზე ვიყავით და იქ რო ჩავედით, ნახეთ რომ ყველა დახოცილი იყო. ხო, დავხოცე, გავიპარე მაგათი ბებო გავატყუე ბიჭო. მთელი დროის განმავლობაში ვიყავი ჩემთვის მას არ ვიღებდი მეთქი ბიჭები მოვლითო, მაგრამ ბიჭო ერთი ტიპი რო ვიდა და შენო ის არა რომ ბებოები რო გევასებაო რაღაცაო და ბებოა შემაგინა და გადამეგე და გავხიე შუაზე და უკვე ბოლო წამოვედი რა თავზე ვიცალა აღარ. აუ რატო ჩახაშენებულება ამდენ ხანს რატო არ შეადგინეს ბებია შენს კი მაგრამ ხო გადაგიკეტებულა ამდენ ხანს უჯერ. ეხლა აა ბიჭო გადაგაგდე აქედან. ბიჭო შენ მაგაში შესული ხარ ხო იცი? ოძმა, ერთი თვე შენ იყავი ხა პატიმრობაში და როგორ იქნები ნახავ მე. მეც 1-2 დღის წინ გამომიყვანა ბიჭო იმან ფრანკლინმა. რა, ისად არის JJ. ო, JJ მკვდარია. რა თქვით ბიჭო? მკვდარი სამწუხარო JJ. რა ის იძახი ბიჭო, რა დაირა? ცდელად პოლოზე ვყავდით ბიჭო ციმბირში ჩვენ საყვარელი იმათ. სამსარკე გამანდა მოგიტაცა, შენ ვინ იმას გაგიტაცეს? მაგათ ბოსებმა გაგვიტაცეს ჩვენ რა. რას ლაპარაკობ? კაი, ერთ წამი მივიდე გავჩერ და ისე ვილაპარაკოთ რა. მთავარია რომ CG დავიბრუნეთ. აი ეგრე ხო გპირდებოდით რომ უახლოეს დღეებში CG-ს დავიბრუნეთ და თქვა და ეს თვითონ ნამდვილად 10,000 ლაიქს იმსახურებს და Big G-ს რესპექტი, იმიტომ რომ Big G-მ დაინახა CG-ს კატერი რადარზე დაბლა რა, თორემ მე საერთოდ არ ვაქცევდი ყურადღებას. ბიჭო, ბებია ჩემი როგორ არის, ხო არ იცი ჩემი ამბავი? არა, ბებია შენ თო ბებია შენს რას გავაგებინებთ ახლა შენ ამბავ. ეს ვინ მაგალითაცეს? ვიცი ძმაო, ვინ გამიტაცა, აზე არა ვარ. კუნძულზე რო ჩამიყვანეს, ვა, მეთქი აქ ბიჭები პრენკს მეტყველებს და რა პრენკს მაგ გამხიეს ცემაში, გათიტაცება დამესია. ვახ, უცნაური თო. ვინემა გაიტაცეს ეს კი, მაგრამ მასონებმა უეჭვერა და მერე მაიკლს წერინე ყველაფერს რა. მაიკლი ვინ არის? არ იცი ვინ არის მაიკლი? არა, მაიკლი რა ფშუშია ვაფშე სხვა ხალხმა წამიყვანა თო, ასე არა ვარ ვინები იყვნენ. მოდი ახლა ეს კატერია გავაჩეროთ პირდაპირ პლაჟზე რა, იმიტომ რომ პორტში რო შევიდეთ არ გვაწყობს. ბიჭებო, გადმოდით ახლა აქედან. წამო. გადმოხდით? რა არ ჭირს ბიჭო, ეხა მნახე პირველად, მოდი ჩაგეყუდო, როგორ ახარ ჩემი? ბიჭო, მაგარი შესული ხარ სახეზე თო? მე გამემატე ძმა, გასიებული ვარ ხო გავიგე, მაგრამ რა ვივარჯიშებ რაღაც ის ეს ეხა მოვიხოდები კაცო. სეჯი ძმაო, ბებოს არასდროს მიატოვებს, ესე რომ სეჯი მალე დაბრუნდება, დასალაიქებელია ეს ნამდვილად. ხო ვიტყვი ბიჭო კიდე? კი. ბიჭო, ეხა JJ რანაირად ხო გითხრა არა ის სხვა შენ ძებნაში რო ვიყავი, ჩემი სახლი ალყაში აიღეს და ნუ კაროჩე ესენიც გაიტაცეს რა. შენ რა შვებოდი იქ? კაროჩე რა ვიცი რა გითხრა რა ძმაო რა ის გამიტაცეს ტიპებმა რა. ორი დღე ვაფშე დაწინებული ვყავდი, რა ვიცი ალბათ რაღაცას მალე ვინებდნენ რა ვიცი მე რა რას აკეთებდნენ ერთმანეთს. მე რა ბიჭო ბრახ ვიღვიძე აეროპორტში, მეთქი რა ხდება და კაი რო პერიკო თო მამბა აილენდი. მეთქი ბიჭებმა პრენკი გამიჩალეს უეჭვე რაღაც ეხა ველოდებ რომ ბაიზე მე მიყვანე გოგოები რაღაცები დავხვდა. რა გოგოები ძმა? ბიჭო შენ ხო არ უბერავ შემთხვევით, რაზე ფიქრობდი ვაფშე? რა გოგოები, რა გჭირდა და რა გოგოებზე საფიქრალი თავი ქონდა? ბიჭო გითხრა მაიცადე ეხა მე რა ვიცი კაცო იქ რა ხდებოდა. და ნუ არ მე მიყვანეს ეგ გზაში თან მეღალავებუდნენ ბიჭო. აი ეხა მაგ გარგულაობაზე მივდივართო და გააღეს მოუჯიშა და მაფეთა ერთმა კუნდახი, მაფეთა გავიჩინე და მერე საწონში ბანში დაბლა რაღაცა. კაროჩე რა იყო რა წამების ფაქტები და რაღაცები რომ შენი მისამართი მithქვა, მაგრამ შენი მისამართი მე არ ვიცოდები, რანაირად მომიწვა. კაროჩე რა, ძალიან ცუდი, ძმო, მთავარია დაბრუნდი რა. JJ-ის ბებია როგორ მაგან ჯერ არ იცის რა. კაი, მას ბებიას დაურეკავ და მეტყვი, აუ მაგან გატიხარ რა. ბიჭო, რა მინდა კითხო, შენ ძმები ყავს? ჩემ საკრაულო. ვინ შენი ძმები, ბიჭო? ერთი წამი. შენ ბიჭო ძმები ყავს? კი, ორი ძმა ყავს რა არის? ბიჭო, შენ არ მითხარი რომ ამას ძმები არ ყავსო? არ ვიცოდი, ძმო. რა არ იცოდი, ბიჭო, ბავშვობაში თავშეფრით ხაპუნდნენ და არ იცოდი? ეგრე შენ ძმები ყავს, შენ ბიზაშვილები მეგონე. მოგიკითხავ რა ბებია, ჩემი ძმები იყვნენ, სად არიან დაგასიებულები? აუ ბიჭო, მეღადაობი ეს სამი ძმები ყოფილან მართლა. აუ შენ რა გითხარი ბიჭო რა? კიდე კაი ისინი მე არ დაუბრუნდი და სხვებმა დაბრიდა იმენა. ბიჭო, სად არიან მეთქი ჩემი ძმები? კაროჩე ჯი, არ მინდა თქმა რა ძმაო რა, ბიგჯი უთხარი. რა უთხარ მე რა სად არიან მეთქი ბიჭო, თორემ მოგიკითხათ ეხა ბებია ორივეს ქვე. კაროჩე რა, დაბრედილები არიან რა. რა ბიჭო? რა სიძახი? ნუ რავი რა სიძი რა გითხრა რა, ეგრე მოხდა რომ დასახმარებლად ჩამოვიდნენ, უნდა დამხმარებოდნენ, გაიგე შენი ამბავი კაროჩე და მოიცილეს რა. ბიჭო, ჩემი ძმები რა იცო, ვითქვე? ვა. სიჯიმ დამბრიდა ტო? მიღადაობით ბიჭო?